მოგესალმებით. ეს მეორე ვიდეოა რიგით. დღეს სტუმრად გვეყოლება მამუკა თავისი ულამაზესი YAMAHA R1-ით. 1000 კუბიანი ბაიკით. ნახეთ რა ვიძეა. ეხლა ვალამაზებთ რომ კარგი კადრები გამოგვივიდეს. მამუკა შენი ინსტაგრამი ამონათდება. ძალიან დიდი მადლობა. ანაკ. ძალიან დიდი მადლობა. შევხურდებით ეხლა რამდენიმე სურათს გადავიღებთ და დავცხებთ. დავიღოთ ჩაფხუტით. Так, აი სომაკ 200-ზე წესით. თუ არ ვწდები. ხო, 200. შეგვიძლია ცოტა ავწიოთ. 400 გაკაჩავს, იმიტომ რომ Sony-ია. Yeah, boy. რაც უფრო დაბლიდან გადავიღებთ, მით უკეთესია. წესით. დავამახვილოთ ყურადღება ჩაფხუტზეც. CPL ფილტრი კაი რამეა, იმიტომ რომ შეგიძლია შეცვალო ანარეკლი ობიექტზე, რასაც უღებ. დეტალების სურათები ძალიან მნიშვნელოვანია კარუსელში, ინსტაგრამისთვის. შეამჩნიეთ ალბათ რომ ჰორიზონტალურად არ ვიღებ. ძირითადად ვიღებ ვერტიკალურად. იმიტომ რომ ინსტაგრამს მისთვის ვერტიკალური სურათები უფრო, ასე ვთქვათ, დიდ ეკრანზე დიდ ადგილს იჭერს, რა. ფოტოები ვიდეოს მგონია რომ 60,000 80,000 ნახევარი უნდა. აი პოსტა. ბიჭო, არ ვიცი, ეგ ყოველდღიურად უნდა დაიდოს რა. შიშ თვალებში უნდა ჩახედო. გამიგია. აი აქ. აქ აია. ვა. Sorry. კაი. Ciao. შემიკაი. აი აქ დადექი, აქეთ გამოიხედე რა. იქიდან აქეთ, ხო, აი შუაში დადექი კაკრას. ბომბა იქნება. იქიდან აქეთ. ანუ შენ დადექი იქიდან აქეთ, მე აქედან იქით გადაგივიდე. აი მენა ცენტრში დადექი ხაზებს შორის. აი ეგრე, კაია. შვენიერია. ბომბა. რასაც ქვია.
დაიკიდე. რაღაცი მალის და რო სუესი არ ვიგე. დაიკიდე. არა, უკან რა ხდება, გეგონება ვაფშე? ვაფშე სიბნელე. უკან კაი რაღაცები ხდება. ესა იქა და უდე დაბლა? არა, ჯერ იყავი. თქვენ სო კარგად დაინახოთ. CPL-ის ტრიალის დროა. დავატრიალეთ. აქ კარგად მა? კი. მე მგონი კი. კარგებია ესე. ვაფშე, ხო, აი მე ეგ უნდა მეთქვა, ბაზარი არა. მიჩილავდი. ხარები თუ არა უწო? დაიჯდება აკუმულატორი? დაიჯდარია, მაინც უნდა გავაგო. მაშინაც. Gut. მოიცა? ცხელა კასკაში? აი ბურა და ვეღარ შეთავ არა. კი მაგას ხო უნდა ქონდეს გასახსნელი თუ არა აქვს? ო, მაგრამ ამ კასკას აქ რაღაცნაირი ცუდი საჰაერო ძალიან რა და ნაირი ბევრი არ შედის თუ არ მიგიხარ. იასნა. კაი, ეხა დაჯექი მოტოზე. იმენა გაასწორე ჩემკენ. ან პირდაპირ? ხო, პირდაპირ გაასწორე. არ დაქოქო, ხო, არ გინდა დაქოქო. ხო, აი ეგრე კაია და ესეთი რაღაც ქენი რა. ესეთი? ხო. ონც? ხო. ესენი იყოს ესე, მე მგონი ეს შენ როგორც გიჩვენია, რავი, მე ისიც მომწონს ესეც. აბა გახსენი. შეკეცე? ანუ ესე ბაჭიას გავს. გაბრაზებულ ბაჭიას. ჰა? გაბრაზებულ ბაჭიას. ესე? ეგრე იყოს. რესტაილინგი არ გინახია, ესე იყურება. მართლა? ეგ იყოს კაია ესე რა. მოიცა? ცოტაც? და ესე ხო არა? ეგეც იყავი. ცოტა დაბალი რაკურსით გადავიღოთ. რა ვიცი, მე მომწონს. მე მგონი ყველას მოგეწონებათ. როგორ შეიძლება? ეს სურათი არ მოგეწონოს ვინმეს. აქ შათერი ცოტა დაბალი გვინდა რომ მეტი შუქი შემოვიდეს ობიექტივში. მოიცა იყავი ეგრე? იყავი ეგრე? თავიდან? გადასარევი. სასწაული კადრი უნდა გადავიღოთ ახლა, მამუკას მოფიქრებული. დავაი. ცოტა წინ მოდი. ახლა მივიწია თუ აქეთ? არა, წინ, პროსტა წინ. წინ, კიდე. კაია. აიცა. ყოველი შემდეგი კადრი მამუკასთვის ტკივილია. კარგად არის? ძალიან ლამაზია. წყლტა უკან ჩამოწიე.
რომ იმენა ცენტრში იყოს კიდე. ეხლა ცოტა მარცხნივ აიღე და ოდნავ წინ. всё, კაია. არა, ეგ ძალიან მოგვივიდა. ეხლა უკან. კაია. ძალიან კაია. შეხედეთ, ჯერ მარტო ვიდეოში როგორ გამოიყურება. დამაცადე ცოტა ხანი მამუკ. ცოტა ხანი დამაცადე. ამას გადავიღებთ ჰორიზონტალურს, როგორც ხვდებით. წადი ბაიკისკენ. კიდე. კაია. ჩვენი გმირი. იდგეს ეგრე. ოისა. აქ ISO დაგჭირდება ცოტა მაღალი. აბა ჩელენჯი 1250 ISO-ზე გაკაჩავს. მოდი მოვატრიალოთ ბაიკი. მოვატრიალეთ ბაიკი, იმიტომ რომ ეგრეა საჭირო. შეგიძლია დააყენო ცოტა გადმოწიო, ხო? აეგრე. შვენიერი. დამელოდე. ეგრე ვაფშე ბომბა. ცოტა ხანი დამელოდე. დაბალია ისოც საკმარისი იქნება. ძალიან ბომბა. დაჟე. ვაჰ, ესე იდექი. ისა. ბომბა. $1 რო გადავიღოთ, ამისთვის აი ის ბაიკი უნდა დავქუქოთ. საბურავზე ამდენი ქვა არის მიკრული. ახალია თუ.
ოიშა. ვაიმე, ჩაუქრა ბიჭო, აღმართზე ჩაუქრა. აღმართზე. გადავიღე. მე მგონი ძალიან მაგარი სურათი გადავიღე. გაჩერდი. მოდი. ირდა, აუ არტო არ მაქვს, კაი საბურავი. კაი. სუპერი გამოვიდა და დარწმუნებული ვარ ფოტოშოპში ყველა გავუწევ. მაგარი იქნება.